Tu ginda ჩვენს ქვეყანაში დაპირისპირების წყარო ნახოთ. Შეხედეთ ამ ყალბახალ ამბებს და უსინდისო მედიას. მათ სიმართლის თქმას მაღალი რეიტინგები ურჩევენ. Პრეზიდენტი ტრამპი ხშირად ესხმის თავს იმ მედია საშუალებებს, რომელთა სარედაქციო პოლიტიკაც არ მოსწონს. ყალბი ახალი ამბები. ეს სიტყვები მან ტვიტერზე მთელი წლის განმავლობაში თითქმის 200 ჯერ დაწერა. ამავეს ამბობდა უამრავი ოფიციალური გამოსვლისას, ინტერვიუებში თუ კომენტარის გაკეთებისას. Ჟურნალისტების უფლებადამცველები ამბობენ, რომ ტრამპის სტრატეგიას ეფექტი ნამდვილად აქვს. ის ძალიან კმაყოფილია იმით, რომ ტვიტერი აქვს. მეინსტრიმული მედია საშუალებები იღებენ მის ტვიტებს, წერენ მათ შესახებ, კიდევ უფრო ზრდიან მათ გავლენას. ერთი მხრივ, ის ახერხებს გამოიყენოს ის მედია, რომელსაც ასე აკრიტიკებს, და მეორე მხრივ, ძალიან გზნობიარია და ადვილად ღიზიანდება იმით, რასაც იმ მედია საშუალებებში ხედავს, რომელსაც ყალბი ამბების გამავრცელებლად მიიჩნევს. He sees in the press that he's already decried as fake. Პრესის თავისუფლების მდგომარეობაზე დამკვირვებელთა ჯგუფები ამბობენ, რომ ავტორიტარული ლიდერები ტრამპს ბაძავენ. We saw the term fake news. ჩვენ ხედავთ, რომ ტერმინს ყალბი ახალი ამბები უკვე იყენებენ ფილიპინებში, რუსეთში, ჩინეთსა და ეგვიპტეში. იყენებენ მედიის მუშაობის შეზაზღუდად და ჟურნალისტთა დელეგიტიმაციისთვის. ჩვენ ვნახეთ, რომ ჩინეთში ამბობენ, აი როგორც იქნა ამერიკაც იღვიძებს და იგებს იმას, რასაც ჩვენ ვამბობდით, რომ მედია პრობლემურია. ეს ნამდვილად არაა ის, რისი ნახვაც მსოფლიოში გვსურს. ჩინეთის კიბერუსაფრთხოების ადმინისტრაციის წარმომადგენელმა ცოტა ხნის წინ იგივე ტერმინი გამოიყენა. ის იმ ანგარიშზე საუბრობდა, სადაც ინტერნეტის თავისუფლების მდგომარეობით ჩინეთი ბოლო ადგილს იკავებს. ისეთი ქვეყნებიც კი, როგორც შეერთებული შტატები და ევროპული სახელმწიფოებია, ამ საკითხს ყველგან იხილავს. ამ ახალი მედიის, ამ ყალბი ახალი ამბების, ჭორების, ამ ტიპის უკონტროლო პრობლემა. ყველანი იმ გამოწვევის წინაშე ვდგავართ, თუ როგორ უნდა გავუმკლავდეთ ამას. სირიის პრეზიდენტმა ბაშარ ალ-ასადმა ცოტა ხნის წინ უფლებადამცველთა მიერ სირიის სამხედრო ციხეში პატიმრების სიკვდილის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას სწორედ ასე უპასუხა: ჩვენ ყალბი ახალი ამბების ეპოქაში ვცხოვრობთ. ავტორიტარული ლიდერები ტაილანდში, კამბოჯასა თუ მალაიზიაში დონალდ ტრამპის მიერ დამკვიდრებულ ამ ტერმინს უკვე ხშირად იყენებენ. ყალბი ახალი ამბები, ეს სიტყვები გვესმის უკვე კავკასიაშიც, მაგალითად ხელისუფლების მხარდამჭერ აზერბაიჯანულ მედიაში. როგორც ჩანს, ამ ლიდერებს გაუღრმავდათ რწმენა, რომ რასაც ისინი აკეთებენ, მისაღებია, რომ ეს ამერიკის მთავრობის მხრიდან მარტივად და დაუსჯელად ჩაივრის. გასული წლის განმავლობაში დონალდ ტრამპმა თეთრ სახლში რამდენიმე ავტორიტარ ლიდერს უკვე უმასპინძლა. მათ შორის იყო თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანიც, რომელიც ტრამპმა მეგობრად მოიხსენია. ეს ყველაფერი მიუხედავად იმისა, რომ თურქეთში გისოსებს მიღმა გამორჩეულად ბევრი ჟურნალისტია. გასულ 2017 წელს მსოფლიოში დაპატიმრებულ რეპორტიორთა რაოდენობა რეკორდულად მაღალი იყო.